კარტონების პროპაგანდა და ადამიანის უფლება ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან. აი ამ სურათს კარგად შეხედეთ, პირველი სკოლის წინ. გამეცით პასუხი ჩვენი ბავშვების უფლებები და ჩვენი უფლებები რომ გავზარდოთ ჩვენი ბავშვების ეს როგორც გვინდა. არ დაიღვა როცა ორი მამაკაცი ერთმანეთთან სიყვარულის აქტს ახორციელებს. რაც დღეს ხდება, ასეთ სამარცხინო ფაქტი საქართველოს ისტორიაში ორჯერ მახსენდება. ერთი როსტომ ხანი ასამართლებდა მხლებს და მეორე ბოლშევიკების დროს, როცა ისინი ასამართლებდნენ ასევე სამართლებს. უდანაშაულო სასულიერო პირს. ასეთი სამარცხინო ლაქა საქართველოს ისტორიაში ორჯერ იყო და დღეს მესამედ გაენეორა ახალმა ხელისუფლებამ, როცა სრულიად უდანაშაულო ორ სასულიერო პირს ასამართლებს იმის გამო, რომ ისინი 7 მაისს ზნეობას გადაგებდნენ. ეს არის სიცხვილი, ამ სიცხვილზე პასუხს ისინი მიიღებენ, ძალიან ადეკვატურ პასუხს მიიღებენ ქართული საზოგადოების მხრიდან.